სამშენებლო სექტორი ახალი დეველოპერული მიდგომების მომსწრეა, როდესაც ბაზარი გაჯერებულია ერთგვაროვანი შეთავაზებებით, კომპანია Artex-ი მომხმარებელს სთავაზობს ალტერნატივას და ქალაქში ევროპული ტიპის საცხოვრებელ კომპლექსებს აშენებს. სტანდარტული აპარტ-ოტელების ნაცვლად, როგორც აღნიშნავენ, კომპანია მთავარ ორიენტირს სრულყოფილ საცხოვრებელ ეკოსისტემებზე აკეთებს და ქალაქში უკვე ორ მასშტაბურ პროექტს ახორციელებს. მათ შორის გახლავთ როგორც ახალი ბულვარის განვითარება, ასევე ძველი ბათუმის ისტორიულ ნაწილში ავარიული სახლების დემონტაჟი და მობინადრეებისთვის უსაფრთხო ფართების გადაცემა. რა პრინციპებზე დაყრდნობით ოპერირებს დეველოპერული კომპანია Artex-ი? როგორია მათი სამომავლო განვითარების სტრატეგია, ვნახოთ ჩვენი ვიდეო ისტორიიდან. ბათუმის უძრავი ქონების მუდმივად ცვალებად და მაღალკონკურენტულ ბაზარზე თავის დამკვიდრება და წარმატებული ბიზნესის აშენება ნამდვილი გამოწვევაა, თუმცა დეველოპერულმა კომპანია Artex-მა ეს მოცემულობა შეცვალა და სულ რაღაც ერთ წელიწადში შეძლო ის, რასაც სხვები ათწლეულებს ანდომებენ. კომპანიამ მცირე დროში ორ მასშტაბურ პროექტს ჩაუყარა საფუძველი, მოიპოვა ნდობის მანდატი და დაამკვიდრა მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის სტანდარტი. Artex-მა დეველოპერულ ბაზარს თავი გამორჩეული ხედვითაც დაამახსოვრა. ისინი აპარტ-ოტელების ნაცვლად, როგორც ამბობენ, აქცენტს ნამდვილ საცხოვრებელ ეკოსისტემაზე აკეთებენ, სადაც ყველა დეტალი მაცხოვრებლის კომფორტზეა გათვლილი. პირველი წელი Artex-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო, თუმცა რა თქმა უნდა ვაპირებთ გაფართოვებას და ძალიან საინტერესო გეგმებიც გვაქვს. ამ ეტაპზე დაგეგმილია ორი ახალი პროექტის დამატება. ერთი იქნება 40 მილიონიანი პროექტი, ხოლო მეორე მოიცავს 20 მილიონ ინვესტიციას. ვფიქრობ, ბათუმისთვის ესეთი მულტიფუნქციური კომპლექსების მშენებლობა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ამ ეტაპისთვის Artex-ში 130 თანამშრომელია, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი გუნდი გაიზრდება პროექტების დამატებასთან ერთად. Artex-ის მთავარი დასაყრდენი, როგორც აღნიშნავენ, ათწლეულების გამოცდილების მქონე არქიტექტორებისა და ინჟინრების გუნდია, რომელიც ბათუმის სამშენებლო სექტორის გამოწვევებს პროფესიული ცოდნით პასუხობს. რაც შეეხება კომპანიის მიმდინარე პროექტებს, პირველი მათგანი Artex Park Line ქალაქის სწრაფად მზარდ ნაწილში ახალი ბულვარის ტერიტორიაზე ანგისის დასახლებაშია წარმოდგენილი. მრავალფუნქციური კომპლექსი მოიცავს როგორც აუზებსა და გამწვანებულ სივრცეებს, ისე ღია და დახურულ პარკინგს, სამუშაო და მოსასვენებელ ზონებს. ინფრასტრუქტურასთან ერთად კომფორტულია გადახდის პირობებიც 4წლიანი 0%-იანი შიდა განვადებით. ხაზგასასმელია ისიც, რომ ამ ეტაპზე Artex Park Line-ის ბინების 40% უკვე გაყიდულია. Artex Park Line-ის პროექტში ჩვენი პრიორიტეტი კონსტრუქციული სიმყარეა, რაც გეოფიზიკური კვლევებით და გრუნტის ცემენტაციის ტექნოლოგიით დავიწყეთ. საძირკვლის მოწყობის სამუშაოები უკვე დასრულებულია. გამოვიყენეთ 2370 კუბური მეტრი მაღალი სიმტკიცის წყალშეუღწევადი ბეტონი და 450 ტონა არმატურა. ბათუმი არ არის სეისმურად აქტიური ზონა, თუმცა დამატებით სიმყარისთვის შენობა 8ბალიან მიწისძვრაზე გავთვალეთ, რაც ზოგადად სტანდარტზე მეტია. ვიყენებთ ვენტილირებად ფასადს და სპეციალურად ნესტგამძლე მასალებს, რომ გავზარდოთ შენობის ექსპლუატაციის ხანგრძლივობა. ლოჯისტიკისთვის კომპლექსში 10 ჩქაროსნული ლიფტია გათვალისწინებული, რომ მობინადრეებმა შეუფერხებლად შეძლონ გადაადგილება. ამ ეტაპზე მშენებლობა ვადების სრული დაცვით მიმდინარეობს. კომპანიის კიდევ ერთი პროექტი Artex Premier-ია, რომელიც ძველ ბათუმში მაზნიაშვილის 9 ნომერში შენდება. მის გამორჩეულობას სოციალური მნიშვნელობაც ამყარებს. პროექტის ფარგლებში ავარიული სახლის დემონტაჟი განხორციელდა, მის ნაცვლად კი უსაფრთხო შენობა აშენდება, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას ბინები სრულიად უსასყიდლოდ გადაეცემა. ცალკე აღსანიშნავია კომპლექსის ვიზუალური იდენტობა, რომელიც სრულად ერწყმის ბათუმის ისტორიულ-კულტურულ გარემოს. მიმდინარე პროექტების მიღმა და ბიზნესის ზრდის პარალელურად საგულისხმოა ისიც, რომ კომპანია არ ივიწყებს ქალაქზე ზრუნვას და სხვადასხვა სოციალური პროექტის აქტიური მხარდამჭერია. ამ კამპანიების გააქტიურებას და გაფართოვებას ვგეგმავთ. ჩვენ უკვე დავაფინანსეთ ფეხბურთის ფედერაციის საბავშვო ჩემპიონატი. დღემდე ვართ აჭარის აფროსნობის ფედერაციის გენერალური სპონსორი და ჩვენთვის, როგორც მაღალპასუხისმგებლიანი ბიზნესისთვის, ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია ძალიან პრიორიტეტულია. პროფესიონალიზმითა და გამჭვირვალობით მოპოვებული ნდობა, როგორც აღნიშნავენ, ის მთავარი კაპიტალია, რაც Artex განვითარების ახალ ეტაპზე გადასვლისა და კიდევ უფრო თამამი ნაბიჯების გადადგმის საშუალებას აძლევს. კომპანია პორტფელის გაფართოვებასა და ახალი პროექტების განხორციელებას, როგორც ქალაქის მასშტაბით, ისე მის ფარგლებს გარეთ გეგმავს. როგორც ამბობენ, ლოკალურ ბაზარზე შექმნილი ინოვაციური ურბანული პრეცედენტი უნივერსალურ დეველოპერულ სტანდარტად უნდა გარდაქმნან.